ილჰამ ახიევს ვეძებ. კამერათ აიდენ უმირებ და ცოვა. არ შეიძლება ქალბატონო გადაღება. პირადი ცხოვრების კადრები ჩანტაჟი შეიძლება და სუსის ფანჯარაზე დაკაკუნება არ შეიძლება? გამოდი ეს კადრები ჩაკეტია და ბოლოს როდის ნახეთ, როდის იყო სამსახურში? გაქვთ ინფორმაცია რის გამო დააკავეს ახიევი? იცით რის გამო დააპატიმრეს? იცით რომ ქალს პირადი ცხოვრების კადრებით აშანტაჟებდა? კომპოტიც აქ ინახება თურმე. ეს ნეტა ვისი ოთახია. იცით რა საკეთებდა თქვენი თანებს რომელი პირადი ცხოვრების კადრებით აშანტაჟებდა ქალს? იცი ანაქს ინფორმაცია გიხდით. და ბინაცა ართვა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ქვემო ქართლის დანაყოფში მათი ყოფილი თანამშრომლის მიერ ჩადენილი დანაშაულის შესახებ საუბარი არსურთ. ყველა ფანჯარა და კარი მაშინვე იკეტება, როგორც კი ილჰამ ახიევს ახსენებ. კაცი, რომელმაც ამ შენობაში წლები გაატარა, ახლა ციხეშია. მას პირადი ცხოვრების კადრებით შანტაჟი და გამოძალვა ედება ბრალად. ილჰამს ვეძებ ახიევს ბატონო. აქ არ მუშაობს. რამდენი ხანია აღარ მუშაობს? როდის გაათავისუფლეთ სამსახურიდან? რადგან საქმე დიდ სკანდალს ეხება, არც ერთ კითხვაზე პასუხის გაცემა აქ არ უთათ. ილჰამ ახიევი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ქვემო ქართლის დანაყოფის სტაჟიანი თანამშრომელი იყო. მამა ამბობს, რომ სპეცსამსახურებში 20 წელი გაატარა. თქვენ შულს ვეძებთ, სად შეიძლება ვნახოთ? ციხეში. რამდენი ხანია დაკავებულია? ორი თვეა. რის გამო დააკავეს ბატონო? არ ვიცი, აი გიჩენო ღმერთს სადაც არ ვიცი. მე რომ თოდნი იყო, გავუშვებდი იქამდე. არ გავუშვებდი. რამდენი წელი მუშაობდა სუსში თქვენი შვილი? დიდი ხანი 20 წელი მუშაობდა უკვე და. რა თანამდებობაზე იყო? მაიორი კაცი იყო რა, ბაბა. ჩაბათის ეთერმა დაადგინა, რომ სპეცსამსახურების ყოფილი თანამშრომელი, რომელიც ყოველას ფარულად იღებდა და იწერდა, ფულის შოვნა ბოლოს პროფესიული საქმიანობით გადაწყვიტა. ფარულად გადაურო პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები ქალს, რომელიც მარნეულში დიდ ქონებას ფლობდა. თბილისში, ფონიჭალის ერთ-ერთ სასტუმროში დაიქირავეს სასტუმროს ორი ნომერი. ბრალდებული დახვდა დაზარალებულს, ტაქსით მიიყვანა ზემოაღნიშნული სასტუმროს ნომერში. ყველაფერი წინასწარ იყო დაგეგმილი. სუსის ყოფილი თანამშრომელი დანაშაულებრივ გარიგებაში უძრავი ქონების იმ აგენტთან შევიდა, რომელიც პერიოდულად რუსეთში ბიზნესის მქონე საქართველოს მოქალაქეს ბინების ყიდვაში ეხმარებოდა. ქალს სახლი ყველაზე ზვირად ღირებულ მარნეული პლაზაში აყიდინეს. რუსეთიდან საქართველოში ჩამოსული ბიზნესმენი უძრავი ქონების აგენტმა და სუსის ყოფილმა თანამშრომელმა ფონიჭალის სასტუმროში წაიყვანეს. საქმის მასალების მიხედვით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს სასტუმროს ორი ნომერი რამდენიმე კვირით ადრე ჰქონდა დაჯავშნილი. ახიევს მომზადებული ჰქონდა ვიდეო კამერაც, რომ მისი და ქალის პირადი ცხოვრების კადრები გადაეღო. ნომერში შესვლისთანავე დაუწყო მოფერება და წელზემოთ ასაცმლის გახდა. ამ პროცესში მეორე ბრალდებულმა საკუთარი მობილური ტელეფონის გამოყენებით, კი ბატონო, გადაიღო ვიდეო პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეომასალა, რაც მოიპოვეს ბრალდებულებმა, ჩაკეტეს მათ ზემოაღნიშნული სასტუმროს ნომრის კარი და აიძულებდნენ დაზარალებულს, რომ მათთვის გადაეფორმებინათ ზემოაღნიშნული საცხოვრებელი ბინა. პროკურორი ექსკლუზიურად შაბათის ეთერს უმძიმესი დანაშაულის დეტალებს უყვება. საგამოძიებო უწყების თანამშრომელი ამბობს, რომ ვიდეო კადრების გადაღების შემდეგ ბიზნესმენი ქალი სასტუმროს ნომერში ჩაკეტეს და იარაღის მუქარით ბინის გადაფორმებას თხოვდნენ. Там она его теле сняла. В отеле фотки есть. Вот она этим и выражала. Шабатис ეთერმა მოახერხა დაზარალებულის შვილის ინტერვიუს ჩაწერა. გოგონა პირობითი სახელით მეჰრინი ახლა გუყვება, როგორ დააშანტაჟეს მისი დედა პირადი ცხოვრების კადრებით. თაღლითების ჯგუფმა, რომელთა შორის მთავარი სუსის ყოფილი მაღალჩინოსანი იყო ქალს, ჯერ ვიდეო მასალა ფონიჭალის სასტუმროში გადაუღო, შემდეგ კი პირადი ცხოვრების კადრების გასაჯაროვებით ემუქრებოდა და ბინის დათმობას აიძულებდა.
пришли к ней с автоматом, то, что вот квартиру давай нам, или мы тебя убьем, зарежем, никто не узнает. Вот мама испугалась, я отдала квартиру. Нотариусში მინდობილობის გაფორმების შემდეგ ბიზნესმენ ქალს დამატებით ფული კიდევ ორჯერ გამოსცალეს. ახიევი და მისი თანამსხრელი მსხვერპს ემუქრებოდნენ. თუ ფულს არ გადაიხდიდა, მისი პირადი ცხოვრების ამბავს მთელ სოფელს მოუყვებოდნენ და რეპუტაციას შეულახავდნენ. Через неделю говорит: "Ты мне ещё 2500 принеси, а то я поеду всю в деревню расскажу вот так вот так". Мама этим шантажировала. А у меня мама всего боится просто. Вот, что этот скажет, что тот скажет. Она одна женщина, работает, трое детей, столько внуков. Она всех воспитывает. Из джоджухети рамденими куйрас кагрзалда. Луцакали, данашаулебрюбит гупис цаурбс. Полицейт даймукра дапиртнен. Рум таглитури гзит цартмау бинас угандау. Они угрожали, шантажировали, обманывали ее. Типа, вот завтра пойдем переоформим, вот переоформим, вот переоформим. Со мной живи, никуда не уходи. Чтоб просто время прошло. Эрт Куйраш, бизнесмены Кали, нотариусы. Миндобилобис гасаукмеблад намдулат мивита. Миндобилоба гаукмда тунцаукой гвияней. Самуцдохути атаса чапасабули. Апартаментები მარნეული პლაზაში სუსის ყოფილი თანამშრომლის თანამზრახველის უძრავი ქონების აგენტის სახლზე იყო გაფორმებული. Она пошла, ликвидировала, потом мы просто так решили к адвокату пойти, на всякий случай. Оказывается, это все вранье было, все фальшивка была. Когда мы к адвокату пошли, он сказал то, что квартира уже Малгатина, уже не ваша. Она вам врет то, что ваша квартира. Вин არის ილჰამ ახიევი, სპეცსამსახურების გამოცდილი კადრი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ერთ-ერთი საყრდენი იყო რეგიონში. Სამოქალაქო აქტივისტი სამირა ბაირამოვა იხსენებს, რომ საიდუმლო დავალებების შესრულებას მას არამხოლოდ რეგიონში ანდობდნენ, არამედ როგორც სისტემის სანდო კადრი თბილისში ხშირად მიყავდათ. Его მომართა дискриминации с фактом დაკავშირებით, თვითონ სადაც მუშაობდა. Да, тогда и кнеп, ам темасе, вилапаракот, радкан, арарсетни курат картвели, да, и огидес хуа рагаца сахис кмедебеби, ромелиц масаицу лебденен, рагаца-рагаца эпис как этеба, ромелиц регионши вершед лебда тависи гребулебидан, религидан, да идонтобидан гамомдинаре, да, сейчас вам сад и когда будем сидеть дискредитация. Спецсамსახურების გამოცდილ თანამშრომელს სისტემასთან ურთიერთობა ბოლო პერიოდში აერია. სამირა ბაირამოვა იხსენებს, რომ დაკავების წინ სუსის თანამშრომელი საიდუმლოდ შეხვდა და უთხრა, რომ იგივე უწყება უსმენდა და უთვალთვალებდა, რომლის ნაწილიც თავად იყო. Განაღნიშნა, რომ მოდი გარეცად შეხვდეთ, იმიტომ რომ მაშინია ჩემ მანქანაში არის მოწყობილება, რომელიც მისმენენ, რადგან უკვე იციან, რომ მე სამსახურის მიმართ მაქვს რაიმე სახის, თქვათ, პრობლემები, ნაუხსენი, რომ სასამართლო პროცესი საჭირო არის, ფაქტები საჭირო არის, კონკრეტული თქვენ რასაც ამბობთ ამასთან დაკავშირებით, კარგი მოკაწვდი ინფორმაციას. Адгилобриви, самокалаку активистеби, რომლებმაც камерис წინ გამოჩენა არის სურვეს გვიყვებიან, რომ სკანდალში გახვეულ სუსის მაღალჩინოსანს წლების განმავლობაში ქვემო ქართლის სუსის შეფის მოადგილე ჯონი მინაძემ ფარველობდა. Ჩვენ მასთან იმის საკითხავად მივედით, თანამშრომლის დაკავების შემდეგ გამოიკვლიეს თუ არა, რა მასალები ჰქონდა ახიევს უწყებიდან წაღებული. მინაძის სამუშაო კაბინეტი მარნეულის ცენტრში, რატომღაც პოლიციის შენობაში მდებარეობს. მინაძე სამსახურში არ დაგხვდა. გამარჯობა. ჯონი მინაძე აქ მეორე სართულზე არ ზის? მეგონი მაღლა არ ხო? ჩვენთან არა. დაკეტილია ახლა კარი და აი ჩვენთან არ არის. რომელ საათამდე მუშაობენ ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? ჯონი მინაძე, რომ სუსიდან წამოღები, საიდუმლო მასალების სახლში ინახავდა, ეს ცოტა ხნის წინ საჯარო წყაროებიდან გახდა ცნობილი. როდესაც მის ბინაში მძარცველებმა შეაღწიეს და მეხსიერების ბარათი მოპარეს. მაშინ მედია იუწყებოდა, რომ მოპარული იყო ჩანაწერები, ცნობილ პოლიტიკოსებზე შეგროვებული კომპრომატები. აქ რაც ხდება, ბევრი კომპლექტური ამბები, დაპირისპირება,
უწყებების შორის პრობლემები, არასამთავრობო და საჯარო სექტორის შორის დაპირისპირება ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვიცით რომ ორგანიზატორი არის კონკრეტული ადამიანები, ვისაც აქვს, ვთქვათ რომ, დიდი ძალა და გავლენა აქვს. რადგან მარნეულში, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ჩვენთან საუბარი არის სურვეს ვერ დავადგინეთ. პირადი ცხოვრების, ჩანაწერით, შანტაჟის დროს და გამოძალვის პროცესში თანამდებობა ეკავა თუ არა ახიევს. ფაქტია, როცა ჩვენ პროკურორს კითხვა დავუსვით, მას არ უთქვამს, რომ სუსის ყოფილი თანამშრომლის წინააღმდეგ აღძრეს სისხლის სამართლის საქმე. მამაკაცი არის სუსის თანამშრომელი. ეს იყო სამსახურეობრივი იარაღი, რით იცის მუქარას ახორციელებდა თავზე? ეს არის ქალბატონის კუთვნილი იარაღი და არა ბრალდებულის მამაკაცი. დაზარალებული ოჯახის წევრების ინფორმაციით ახლა რუსეთშია. მას უმძიმესი ფსიქოლოგიური მდგომარეობა აქვს. ბინას ჯერ კიდევ ვერ იყენებს. სასამართლო განხილვამდე ის უძრავი ქონების აგენტის სახლზეა გაფორმებული. საცხოვრებელ სახლთან ერთად ქალმა უნდა დაიბრუნოს ფულიც. მთლიანობაში აღნიშნული ქმედებების შედეგად დაზარალებულს მიადგა დაახლოებით 188,000 ლარის ქონებრივი ზიანი. სუსის ყოფილი თანამშრომლის მამა ამტკიცებს, რომ მიშულს დანაშაული არ ჩაუდენია. კაცი დამნაშავედ უძრავი ქონების აგენტს აცხადებს, რომელიც ახიოს მიუგზავნეს და შარში გაყვანეს. რადგან სისტემის შავბნელ საქმეებზე ბევრი იცოდა და ის მოიშორეს. დონე მოუძღეს რა. აი ახლა გამოჩდება პირველში სასამართლო. კარგად მუშაობდა, ჯილდოები ჰქონდა, მაიორი კაცი იყო. ახლა ყველა ვერ აქცევს იქამდე მაიორამდე, ეს მაიორი იყო და ახლა პოდპოლკოვნიკი უნდა იყო. ჩნდება კითხვა, ასეთი გავლენების მქონე პირს ჰქონდა თუ არა პოლიტიკოსების და სასულიერო პირების წინააღმდეგ სუსში შეგროვებული ვიდეო კომპრომატები. რა მასალებზე ჰქონდა წვდომა? აბა რა ვიცი რა მასალებზე მუშაობდა. პოლიტიკოსების და მღვდლების პირადი ცხოვრების კადრებზეც ჰქონდა წვდომა? არა კაცი. რატომ ის დადიოდა სხვადასხვა მედია საშუალებაში და ნარკოტიკაზე დადიოდა ეს ახან ერთი კვირა იჯდებოდა იქ სადახლოს იმაზე სტამოჟნიაზე ხან აზერბაიჯანის სტამოჟნიაზე ნარკოტიკების იმაზე რა მუშაობდა. ახლა შიდა ამბებზე ბევრი რამ იცოდა ფაქტია, ხო? არ ვიცი რა შეიძლება. ახიევის მამას იმედი აქვს, რომ სასამართლო შვილის უდანაშაულობას დაადგეს. პირადი ცხოვრების, კადრებით შანტაჟის და გამოძალვის ბრალდებით 7 წლიან პატიმრობაში წავა უძრავი ქონების აგენტი და არა სუსის ყოფილი თანამშრომელი. ახიევი ახლა გლდანის ციხეშია. ქალი ბრალდებული რუსთავში. ორივე დუმილის უფლებას იყენებს.